ერთ მშვენიერ დღეს ჩემმა მეუღლემ მითხრა, რომ ანო რომ წერს, იციო? მე ვუთხარ, შემჩნეული მაქვს, რომ ზის და წერს. უბრალოდ არ წამიკითხავს და შენიერიდებაო, იცი, და არ გაკითხებსო. ხო და ძალიან მინდა რომ წაიკითხო. წავიკითხავ აუცილებლად მეთქი და ამ დროს კაბინეტში ვიჯექი, არ ვიცი დედამისმა თავის შვილს რა უთხრა. ცოტა ხანში შემოვიდა ჩემთან და მე ძალიან ჩართული ვიყავი, რაღაცა საქმეს ვაკეთებდი და აი იმის გაჩერება რომ არ შეიძლებოდა ესე და მოვიდა ამ თავის ნაწერით და მამიკო, აი ეს დავწერეო მითხრა და ვიცი მე ვუთხარ მამა შენ შემოგევლე, მომეცი მეთქი ეს დადე აქ და მე წავიკითხავ აუცილებლად და გავაგრძელე ეს. აი ეს აიღო, გადაფხრეწა და იმის მერე ხელი აღარ მოუკიდია. აი არც ერთი საქმე არ ღირს იმათ, რომ აი ეს წამი, ეს არანორმალური დამოკიდებულება გაუფუჭო საკუთარ შვილს შენს მიმართ. იქ ბევრი რამ გადაწყდა. მე ბევრს ვეცადე, რომ ეს ყველაფერი შემდეგ შემომეტრიალებინა, შემომებრუნებინა და გამხდარიყო ისევ უშუალოდ ჩემ მიმართ. აი ერთმა ჩემმა ნაბიჯმა განაპირობა ბევრი რამ. ასე რომ ეს მაგალითი უნდა იყოს ყველა მშობლისთვის, ყველა მამისთვის განსაკუთრებით რა. მამას იმიტომ ვამბობ, რომ ხშირად მამები მოუცლელები და რაღაცას არ ვაქცევთ ყურადღებას. რა არაფრით არ შეიძლება ამის დაშვება. არაფრით. თუ იმ წუთას აღმოაჩენ, რომ ერთი სული აქვს ბურთს ფეხი დაარტყას, დაუგორე კარებში უნდა ჩადგე. რო გესროლოს ან რაღაცა. არაფრით არ შეიძლება. დაკარგავ ყველაზე სასურველ ძაფს, სადღაც რაღაცა ძაფები ბევრია ეს, მაგრამ ერთი რო გაწყდება, მერე მეორე მიყვება, მერე ძალა დაადგება და ასე შემდეგ.